ნიუ-იორკის ჯონ კენედის სახელობის საერთაშორისო აეროპორტი ნაწილობრივ დაიტბორა. ამ ფაქტმა ფრენების გრაფიკი კიდევ უფრო გაართულა. თითოეულობის გამო აეროპორტი ბოლო დღეების განმავლობაში ისედაც შეფერხებით მუშაობს. ადგილობრივი მედიის ცნობით, წყალმა აეროპორტის მეოთხე ტერმინალის იატაკი დაფარა. დატბორილი ტერმინალიდან ფრენები გაუქმდა, ხოლო ის მგზავრები, რომლებიც უკვე იმყოფებოდნენ აეროპორტში, სხვა ტერმინალებზე გადაანაწილეს. ნიუ-იორკში ამინდი მკვეთრად გაუარესდა, რამაც ქალაქს უამრავი პრობლემა შეუქმნა.